გადავიდეთ მეექვსე თავზე, რომელსაც ქვია La ville en hiver et en été. ესე იგი, ქალაქი ზამთარსა და ზაფხულში. შემდეგ გვერდზეწერი ზაფხულში და მაგას ვნახავთ. დავიწყოთ. ესე იგი, ზემოთ მარცხენა მხარეს წერია La rue. La rue ნიშნავს ქუჩას. შემდეგ ჩამოვუყვეთ Le supermarché. Le supermarché არის სუპერმარკეტი. შემდეგ კიდევ ქვემოთ ნახოთ რა ხდება, არის კინო, რაც ფრანგულად ნიშნავს le cinéma. Le cinéma. შემდეგ ნახოთ la banque. La banque ნიშნავს banks. და საბოლოოდ le magasin. Le magasin არის მაღაზია. ანუ განსხვავება სუპერმარკეტსა და მაღაზიას შორის არის ის, რომ სუპერმარკეტში ძირთადად მივდივარ სურსათის ან ჰიგიენის ნივთების შესაძენად, ხოლო მაღაზიაში შეიძლება იყოს, თქვათ, სპეციალიზებული ან ტანსაცმლის მაღაზია ან თქვათ, მხოლოდ ხორცის და ასე შემდეგ. თუმცა მაღაზიად შეგვიძლია სუპერმარკეტზე გამოვიყენოთ, მაგრამ ჯობია რომ დავაკონკრეტოთ სუპერმარკეტი. Le passage protégé, ანუ ეს ნიშნავს ჩვენებურად ზებრას, მაგრამ დღეს ამ სიტყვას ეძახიან le passage piéton, ანუ ფეხით გადასასვლელი, ანუ ზებრა. და ეს passage protégé იშვიათად გაიგონებთ ყოველდღიურ საუბარში, უფრო გამოიყენება როგორც თქვი le passage piéton. Piéton არის ფეხით მოსიარულე. Და ბოლოს ხედავთ მარჯვენა ქვედა კუთხეში, რომ წერია le restaurant. Le restaurant არის რესტორანი, მიხვდებით? შემდეგ ცოტა უფრო მარცხნივ წერია le panneau de signalisation, რაც ნიშნავს საგზაო ნიშანი. შემდეგ le feu. Le feu ნიშნავს შუქნიშნის, ანუ შუქნისნის შუქებს, თქვათ le feu rouge არის წითელი შუქი და le feu vert არის მწვანე შუქი. და ბოლოს, სულ ბოლოს მარცხენა კუთხეში გვაქვს სიტყვა le trottoir. Le trottoir მიხვდებით რომ არის ტროტუარი. ნახოთ რა ხდება ქალაქში ზაფხულში. ესე იგი, ნახოთ le jardin public. ნიშნავს საჯარო პარკი, ანუ public ნიშნავს საჯაროს და le jardin parks, რაც ნიშნავს რომ ეს ისეთი პარკია, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია რომ შევიდეს. Le jardin public, ანუ სამოქალაქო, ესე იგი საჯარო პარკი, ის რომელიც ღია ყველასთვის. Le réverbère, ანუ ქუჩის ფანარი, ლამპიონი ასე ვთქვათ. შემდეგ გვაქვს la cabine téléphonique, სატელეფონო კაბინა, რომელიც უფრო იშვიათი გახდა. შემდეგ ქვემოთ არის le vélo. Le vélo მიხვდებით რომ ნიშნავს велосипедს. და la moto. La moto არის მოტოციკლეტი. შემდეგ ისევ la rue, ისევ ქუჩა. Და დავიწყოთ მანქანების დაწაკითხვა. La voiture ნიშნავს მანქანას, le taxi, რა თქმა უნდა, taxi, l'autobus, ავტობუსი, მაგრამ დღეს იყენებენ უფრო bus, le bus, ანუ ავტობუსი, l'école, სკოლა და l'hôpital. L'hôpital არის საავადმყოფო. და დღევანდელი გაკვეთილი ამით დასრულდებულია. ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას, რადგან საავადმყოფოთი დავასრულეთ და ასევე წარმატებებს. შევხვდებით შემდეგ გაკვეთილზე.